Да, обрумдит პირდაპირ ეთერში მე შევახსენებ ჩვენ ტელემაყურებლებს და რადიომსმენელებს ჩვენთან სტუდიაში სტუმრად იმყოფება დეკანოზი კონსტანტინე ჯინჯარაძე. Мамაოს იცნობთ თქვენ ყველანი ხშირად არის ხოლმე ჩვენთან და სწორედ აი მე კიდე გამეორდები აი პირველ ნაწილში რომ დაუსვი мамაოს შეკითხვა, რომ თქვენ მაინც მრევლთან აგაქვთ საქმე და თუ არის თქვა მრევლიდან თქვა დაკვეთა ან მოთხოვნა რომ ამ რევოლუცია იყოს ევოლუცია იყოს ქვეყანაში და უფრო მეტ დემოკრატიულობას ითხოვს მრევლი და ასე შემდეგ. Რომ თქვენ მაინც მრევლთან მოქალაქეებთან მაინც უფრო ახლოს ახართ, დადიან თქვენთან, ლოცულობენ და ასე შემდეგ. როგორც გითხარით, თვითონ მაცხოვრის მოწოდება არასდროს ყოფილა რევოლუციური. ის ყოველთვის გვესაუბრებოდა ჩვენ ღვთაებრივ სიმართლეზე. Და ამასოფლის აცდურებს. Კიდევ გამოდერე ჩვენი მოწოდებაც, როგორც მოძღვრებისა დედა ეკლესიისა, გვაქვს ესეთი ქადაგებები და ესეთი შემართებით მოძღვრავთ მათ, რომ არავითარი რევოლუციური თუ ევოლუციური გზით რაიმე უკეთესობის მოსვლა შეუძლებელია ეს. ადამიანი თუ იცვლება, უნდა მოხდეს მისი შინაგანი ცვალება და ამას ფერისცვალება ეწოდება და შინაგანი ფერისცვალების შედეგად ადამიანი ხდება განხთობილი. მისთვის შემდეგ უკვე აქედან გამომდინარე, რამდენადაც ის მყარად არის რწმენაში და მსოფლმხედველურად, მენტალურად არის მყარი მართლმორწმუნე ქრისტიანი, დიდად ესეთი საგანგაშო აღარ ხდება, ვინ იქნება იქ ხელისუფლებაში და რა მოტივები და რა პოლიტიკური აზრები აწუხებს მას. ცხადია, გვინდა უკეთესი, მაგრამ ღვთის დაშვებას და ღვთის განგებას ჩვენ უყურებთ როგორც ღვთისნებას და აქედან გამომდინარე პოზიციაც, ეკლესიური პოზიციაც მართლმორწმუნე ადამიანისა არ იცვლება. ის პარად დგას მიუხედავად იმისა, რომ იქ შეიძლება საზოგადოებრივი ცვლილებები მოხდეს. Ама აი თქვენ რეალში ახლა არის ადამიანი, რომელიც თქვა ზვიად გამსახურდიას იდეებს, იზიარებს, არიან ხალხი, რომელიც ნაციონალური მოძრაობის იდეებს, არიან რა თქმა უნდა პატრიოტებიც არიან და სხვადასხვა ის არიან. რა თქმა უნდა, ყველა ეს ყველა მრევლია. თქვენ ახლა ვერ გამოარჩიოთ მაგათ ხოსორია, ეს იმის მომხრეა, ეს ამის მომხრეა, თქვენთვის ყველა ერთეიგივე მრევლია. Და სწორედ ეკლესია ეს ინსტიტუტი, მოდი ესე ვთქვა, რომელიც ამას ყველას აერთიანებს, იმიტომ რომ თქვენთვის ყველა ის არის, რა ქვია, ერთეიგივეა, ასე ვთქვა, იმის მომხრეა, ამის მომხრეა, მაგას არ აქვს მნიშვნელობა თქვენთვის ხოსორია. Და საერო ცხოვრებაში რატო არ ხდება თქვა ეს ერთობა? Რატო უჭირთ ადამიანებს ერთობა, გაერთიანება თქვა? ეკლესიაში ხა ქრისტეში ვერთიანდებით. Და მოტივი მყარია და ძლიერი და აქედან გამომდინარე მისაღებიც, ხო? საზოგადოება არ შეიძლება დაიყოს ეკლესიის მხრიდან, მისი უწმინდესობის მოწოდება ყოველთვის ასეთი, ყველა შვილია შეცდომილი, თუ მართალი არ არსებობს, ყველას გარკვეული შეცდომები გვახასიათებს. ანუ ეკლესიის შვილობა არის ნომერ პირველი მოწოდება, ხო? აქედან გამომდინარე ჩვენ საზოგადოებას უნდა აუხსნათ თუ რა არის მართლმადიდებლობა, რა არის სწორი ორიენტირი, ჭეშმარიტი ორიენტირი და რა არის სიყალფე. ამისი ახსნისთვის ჩვენ გვაქვს ამბიონი და საუბრები მრევლთან და რა თქმა უნდა არის სხვადასხვა კატეგორიის ადამიანები, მაგრამ თუ ადამიანი ძირეულად ჩაუკვირდება ახლა ამ პრობლემებს, რაც არსებობს და აი რაზეც დღეს ჩვენ ვსაუბრობთ, ხო? და არა უბრალოდ ზედაპირულად, რომ ზოგი ფიქრობს, ეს თავრობა უნდა გადავარდეს, ის უნდა მოვიდეს, მაგრამ როგორ უნდა გადავარდეს, როგორ უნდა მოვიდეს, რა ვინ მოდის მერე, მარტო ცვლილება ხო არ არის მნიშვნელოვანი? აქ შედეგი ცვლილება. ხო, ანუ რაზეა ეს ორიენტირებული ეს რევოლუციები? როგორც თქვით, ყოველთვის არის ნგრევაზე ორიენტირებული და ახალი საზოგადოების ჩამოყალიბებაზე. ამ ახალში ჩვენ ამას დადებით ტონში არ ვამბობთ, ამ ახალს. ახალი ტიპის ადამიანი ნიშნავს სკეპტიკოსს, რომელიცაცაც ინტელექტუალური ესეთი ნიჭები დახშულია ჭეშმარიტების მიღებისთვის და პირიქით გახსნილია იმ ინტელექტუალური მოდისთვის, ასე ვთქვათ, რომელსაც მითის სახით, პროგრესის სახით გვთავაზობენ ჩვენ,
რომ აი ეს თავრობა უკეთეს მომავალს მოგვიტანს და წინ სხვა გვექნება და კეთი ბედნიერი როგორც კომუნისტები აკეთებდნენ როგორც ნაციონალ-სოციალისტები აკეთებდნენ თავის დროზე იგივე პათოსი ისმის და ამას ქვია პათოლოგიური დემაგოგია ცნება არსებობს ესეთი მე ამ შეურაცხყოფას არ ვაყენებ არავის ესეთი ფილოსოფიური ცნება პათოლოგიური საუბრები პათოლოგიური დემაგოგია რას ნიშნავს ეს რომ ადამიანები იკვებებიან ამ დემაგოგიური საუბრებით და აი ამ დემაგოგიით აგდებენ ჩიხში განვითარებ ლოგიკის განვითარების შესაძლებლობას ანუ ერთი ჩიხიდან ჩვენ ხედავთ რომ ადამიანებს მოუწოდებენ მეორე ჩიხში და ეს არის ზუსტად ის ნიჰილისტური პროგრამის საბოლოო ერთ-ერთი ვარიანტი რომ ადამიანი მთლიანად გამოიფიტოს მან ვეღარ დაინახოს ჭეშმარიტი ორიენტირი და დაიბნეს აი ამ ქაოსში და შემდეგ უკვე იმართებოდეს იმ პოლიტიკური ძალების მიერ რომლებიც უფრო მოხერხებულად მოახერხებენ ამის გაკეთებას ამ პოლიტიკურ სივრცეში რეალობაში რომელშიც ვიმყოფებ მაგალითს მოვიყან აი უახლეს არძულიდან ერთ-ერთი პრეზიდენტობის კანდიდატი, კერძოდ გრიგოლ ვაშაძე, იმყოფებოდა საპატრიარქოში. იგი და მაგის სტაბის უფროსი იყვნენ, მეორეც ვაშაძეა გვარად და მოკლედ მე ნახევარსაათი ესაუბრენ იქ უწმინეს და უმეტარეს. შემდეგ გამოვიდნენ და განცხადება გააკეთეს ტყვილი ესე იგი რა. შემდეგ გამოვიდა საპატრიარქოს წარმომადგენელი და თქვა რომ მსგავსი თემებზე საერთოდ არ ყოფილა ლაპარაკი საპატრიარქოში და ესე იგი პრეზიდენტობის კანდიდატი ხა წინა საჩვენო კამპანიის დროს ესე ტყვილს რო იტყვის რომ ვიყავით და შემდეგ საპატრიარქო განცხადება რომ უყვება ამას რომ იტყვილებო მაგაზე მაქვს შემდგომ უკვე ხო დემაგოგია ეგ არის და პათოლოგიური იმიტომ რომ ამ პათოლოგიას მიყავს ჩიხში ადამიანები ზოგადად თუ დავაკვირდებით ეხლა საზოგადოება მეტნაკლებად პოლიტიზირებულია და ჩვენ და სამწუხაროდ ეს დღეს პოლიტიკა რელიგიად იქცა და რელიგია პოლიტიკა და ესეთი რაღაცა შეზავება და ნუ აშკარად ხედავ ჩვენ ამას და ესეც არ ახალი ამბავია თვითონ იმ ნიჰილისტებიც ისინიც ამბობდნენ რომ თუ ვინმე ფიქრობს რომ რევოლუცია მარტო პოლიტიკა ის ვერ ხვდება რომ ეს რელიგიაა რელიგია რომელიც არის ფაქტობრივად ანტიპოდი იმ ჭეშმარიტებისა რაც ღმერთმა დაადგინა ხო ანუ დაგვიდგინა რა ადამიანი ხატადა მსგავსა და მისი წმენის და მიხედვით უნდა ცხოვრობდეს და ეს ფასეულობა არის უცვლელი, ურყევი, ის უნდა იყოს მართლმორწმუნე ქრისტიანი და მეორე კატეგორიის ადამიანი ახალი ტიპის, რომლისთვისაც ეს ყველაფერი მიუღებელია. ღვთისგან რომ არის ის დადგენილი, ის ფიქრობს, რომ თვითონაა ბატონ პატონი თავისი ცხოვრების. თვით სქესის შეცვლამდეც კი მიდის ეს უკვე დამახინჯებული აზროვნება, ხო? ამას ჩვენ რეალურად ჩვენ თვალწინ ვხედავთ, როგორ ხდება ეს თავისუფლების ნიღბი და ჭყალებში, ასე ვთქვათ, თავისუფლებას გულისხმობს. მამა, აი ახლა მაინც ჩვენ ვართ იმ არჩევანის წინაშე, რომელიც აი ახლა 28 ოქტომბერს თვითონ სასულიერო პირების თქვენ გაქვთ მის უფლება და არჩევნის უფლება ამა თუ კანდიდატ თქვათ ხმამისე და არმისე და საერთოდ არ მიიღოთ მონაწილეობა საკონსტიტუციო უფლებაა თქვენი ჩემი ჩვენი მოქალაქეების მე მაინც იმ აზრზე ვარ რომ თქვათ წავიდე აუცილებლად არჩევნებზე ჩემ მოქალაქეობრივი ვალიც მოვიხადო ჩემი ოჯახის წევრების განწყობაც იგივეა და თქვათ ორი არჩევანის შორის მე ხარც ვაძლევ სალომე ზურაბიშვილს ამას არც მალავ ბიძახი ჩემი ოჯახი აძლევს ხმას სალომე ზურაბიშვილს თქვათ ეკლესიას და საეკლესიო პირების თავისუფალია ამ იმაში რა ქვია თქვათ მაგრამ აი მე როდესაც მახსენდება რომ თქვათ სალომე ზურაბიშვილს თუ არ მიცხერ ხმას და რა ძალა შეიძლება მოვიდეს და ამ ზალის ჩემ თავზე მაგ გამოცდილი ეგ და ჩემი ოჯახის წევრების თავზე და ისე რომ აი ცოტა რო შიშით უყურებ ამას და ჩემ ნერეალბად ბევრია და შიშით უყურებთ აი ახლა პატრიოტთა ძალები ვთქვათ პატრიოტები ვთქვათ აი ახლა 23-ში ბათუმში 25-ში იკრიბებიან ვთქვათ და თავიანთი აზრი დააფიქსირო რა თუ ვთქვათ მოდი ესე ვთქვათ რომ თავიანთი პოზიცია რომ როგორი ქვეყანა გვინდა ჩვენ და როგორი საქართველოს გვინდა ჩვენ რომ ვიხილოთ არა ისეთი რომელიც ჩვენ ნახეთ და ძლივს გავექეცით და მარწუხებს და ზოგიერთი ვერც გაიქცა და დღეს ცოცხალი აღარ არის არამედ სხვანაირად
Aici, cu toate că nu mi-ar găsi trebuit să apară cu poziția ze. Cu toate că poziția ze, cu toate că nu reușește, era gândit obiectiv. Iți trebuie seriosul dilematic să se zgâde băși vina virtuală. Amitom, mi-a dat general Max gândit cu atili rogorunda mobicțe, am arcevnebistros, magram. Ახ ჩამოყალიბებული პოზიცია სამხედველობრივად, რომ აქ და საზოგადოებასაც მინდა ეს პოზიცია გავაცნო, რომ აქ სახეზია რევოლუციის ორი ფორმა. ჩვენ არ უნდა ვიფიქროთ, რომ თუ ის ხელისუფლება იყო რევოლუციური, ეს ხელისუფლება არ არის რევოლუციური. Ახლა უყურეთ, რა ხდება, ნუ რაც 9 წლის განმავლობაში ხდებოდა, კარგად ვიცით, ხო? კი ბატონო. Ახლა ამ ხელისუფლების დროსაც ეკლესიის კუთხიდან ახლა როგორ რა დავინახეთ ანტიდისკრიმინაციული კანონი მიიღეს მიუხედავად ხოვნისა რომ არ მიიღეს LGBT თემების თუ საზოგადოების გააქტიურება ნარკოპოლიტიკის გააქტიურება ლეგა ესეც ხო რევოლუციები ესეც ხო ადამიანის ცნობიერების შეცვლაზე გათვლილი ამბებია აქედან გამომდინარე აი ასეთი საკითხის და პრობლემის წინაშე აღმოჩნდა საზოგადოება, რომ არც ის არის, არც ეს არის ის, რაც გვინდა. ხო, ამას ყველა გძნობს, მთელი საზოგადოება გძნობს და ამიტომ დასკვნა ახლა თვითონ გააკეთოს უნდა ადამიანმა რა გვინდა. Არჩევანიც ისეთია, რომ გითხრათ. ხო, ახლა ხო და ვერ ვიტყვი მე და არც ერთისკენ, რა თქმა უნდა, არ მოუწოდებ და არც მაგამ ისუფლება მე საჯარო თამის გაკეთების პრინციპში. მე ჩემი სუბიექტური აზრი და პოზიცია, რა თქმა უნდა, გამაჩნია და ჩემთვის შევინახავ ამას, მაგრამ ამას ხაზგასმით ვამბობ, რომ არსებობს აგრესიული სახის რევოლუცია და არსებობს მოწყალე ფაზაში გადასული რევოლუცია, მაგრამ იგივე რევოლუცია მიზანი ერთი და იგივე რჩება, ოღონდ საშუალებები არის სხვადასხვა. Და თუ ვინმე ფიქრობს დღეს, რომ ეს რევოლუცია დღეს მოწყალე ფაზაში თუ არის, ის აგრესიული არ გახდება, პირიქით დაასრულა მან თავისი რევოლუციური ესეთი შემართება, ისიც ცდება, იმიტომ რომ რევოლუცია უბრალოდ მიუახლოვდა თავის მიზანს, სანუკვარ მიზანს, ანუ ადამიანი უკვე შეცვლილია თითქმის. Ახალი ადამიანის ტიპი უკვე ჩამოყალიბებულია. Სწორედ ეს არის ჩვენი პრობლემა, რომ ადამიანს ვერ ვაგებინებთ რა არის კარგი და რა არის ცუდი. ამის გამო ვერ ვაგებინებთ, რომ ორიენტირი აერია. Ამ ნიჰილისტურმა მუშაობამ საუკუნეების მანძილზე და თუნდაც ბოლო 10-15 წლის, 20 წლის მანძილზე მუშაობამ თავისი შედეგი გამოიღო. ეკლესიის მიმართ ხალხი აიჯანყა. რატო აიჯანყა ხალხი? Იმიტომ რომ ხალხს ამ თავისუფლების ლოზუნგიდან გამომდინარე ეს აკრძალვები ეკლესიისი რაღაც შეურაცხყოფად მიაჩნია და ეს ეკლესია ხო ღმერთისგან დადგენილ კანონებს გვთავაზობს ანუ ეს ჯანყი არის ღვთის წინააღმდეგ რეალურად და შემდეგ უკვე ადამიანის იმ ღვთისგან დადგენილი წესით მოცხოვრები ადამიანის წინააღმდეგ რომელიც სულ უფრო და უფრო იჩაგრება თუ დავაკვირდებით ამას სოფელში ანუ როგორც კი იქნება ახალი ადამიანი პარალელურ რეჟიმში ინგრევა და შეურაცხყოფილი ხდება ძველი ადამიანი ძველი შეგულისხმობ ჩვენ ტრადიციულად მართლმადიდებლურად ერის ფასეულობებზე ორიენტირებული ადამიანი და საზოგადოება იცი და სოფლიო აი ცირად გამგონია ეგეთი ფრაზა რომ აი გადაგვარდა მთლიანად სოფლიო იმიტომ რომ აი რო უყურებ თქვა ტელევიზიებს უცხოურ ტელევიზიებს გამომცემლობებს რაღაც ისეთ რაღაცას ვაწყდები ხოლმე რომ აი ეხლა სკანდინავიის ქვეყნებში ეგეთი ექსპერიმენტი დაჩიპვა მიდის ადამიანების პირდაპირ რაღაცა სხვადასხვა ქვეყნებში რაღაცა აი ორ მამაკაც როლებს უკეთებენ რომ ერთი დედაა თქვა მეორე მამაა და რაღაც ან ორ დედობითის კესის ადამიანს იგივე სიტუაცია აი გადაგვარდა სოფლიო ერთად მაგრამ აი ერი რომელსაც 100,000 მოწამე ყავს აი სულ სამი დღის წინ იყო 100,000 მოწამის სცენების დღე. ერი რომელიც ისტორიულად რაღაცა დაკავშირებულია და აი სწორედ ჩვენი რწმენა და ჩვენი ქრისტიანობა ნიშნავს რომ ჩვენ ევროპელები ვართ. თუ ევროპა სწორედ მაგნიშნით შეიქმნა, რომ ქრისტიანული ევროპა იყო და იქიდან წამოვიდა ევროპა და ჩვენ მაგნიშნით
ძალიან ძირძველი ევროპელები ვართ, ასე ვთქვათ, ნებისმიერი ევროპის ქვეყანა შეგვედაროს მაგასთან დაკავშირებით. Აი, ბევრჯერ გამიგონია, რომ აუ ძალიან დიდი ფული, ვთქვათ, იხარჯება იმისათვის, რომ აი რაღაცა ღირებულებები, ტრადიციები მოისპოს საქართველოში. ქაუზდებთ ამას ჩვენ ყველაფერს. Რთული გახდა, კი, გეთახმებით და რა თქმა უნდა, მტერი ჯობია ცხადი იყოს და იმ ცხად მტერს ხვდები იმ შემართებით თუ ან ხმალს ამოიღებ, ან წახვალ მოლაპარაკებაზე ბოლოს და მიხვდები, რომ ეს მტერია და ესე უნდა მოიქცე, მაგრამ დღეს მტრის ხატიც გაქარწყლდა, ვეღარ გაიგებ მტერი ვინა, მოყვარე ვინა და სწორედ ამაზეა საუბარი, რომ მავანის მიერ იქმნება სერიოზული ანტისახელმწიფოებრივი მოძრაობა, რაც არამარტო ჩვენს ქვეყანას, არამედ მთლიანად ამ ტრადიციულ განსაკუთრებულად მართმადებულ ქვეყნებზე დარტყმები ხორციელდება. ეს კაფეო ჩანს საბერძნეთზეც, რუსეთზეც, სერბეთზეც და სხვა ქვეყნებზე. Ну ჩვენთან ხო ეს უცხადესი ამბავი გახლავთ. Ანუ ვიღაცის ინტერესებში არის, რომ საზოგადოება არ იყოს პატრიოტული, საზოგადოება არ იყოს ეკლესიურად განათლებული. Ან თუ იქნება ეკლესიურად, ის ეკლესიურობა უნდა იყოს მოდერნისტულ ეკუმენისტური, რომ ყველა რელიგია მისთვის მისაღები გახდეს. Აი ამ კუთხით უნდა ვიმუშაოთ ჩვენ და საზოგადოებას დავანახოთ, რომ ჩვენი ტრადიციებისთვის ბრძოლა, ეს არის ის უდიდესი ბრძოლა, რომელიც 100,000-მა ქართველმა გაწია, წანისის ბრძოლაში გაწია ქართველებმა და სხვა დიდი დიდგორია ეს ჩვენი და მარაბდა და ასე შემდეგ. Ანუ სულიერი ბრძოლისკენ მოგვიწოდებს დღეს უფალი, უნდა გავძლიერდეთ როგორც მენტალური თვალსაზრისი და მყარი მსოფლმხედველობა მართლმორწმუნე ქრისტიანისა უნდა გქონდეს ყველა მართლმადებელ ქრისტიანს და აი ამ ნიადაგზე შემდეგ ძალიან ძნელია მერწმუნედ მერე შემდეგ ასეთი ადამიანის წაქცევა. Და ვიდრე ესეთი ადამიანები არსებობენ, ეს რევოლუციებს არ დამთავრდება. Ასე რომ ჩვენ არ უნდა შეგვეშინდეს ამის, რომ ეს რევოლუცია, რა თქმა უნდა, იქნება ხან აგრესიული სახით, ხან ესეთი ხან ნარკოპოლიტიკიდან წამოვა, ხან არატრადიციული იმას შემოგთავაზებენ, რაც მთელ მსოფლიოში რევოლუციურია. ესეთი სამყარო გახდა, მაგრამ რა ვქნათ, ამ სამყაროში ვცხოვრობდა. Კი ბარა, ამ შემთხვევაში ვიბრძოლოთ. Мамаო, ამ შემთხვევაში როგორ არის? ისე ჩვენ ვილაპარაკეთ, რომ ახალი ტიპის მოქალაქის და ადამიანის მიღებას უნდა და ხელისუფლებასთან თუ არ ექნება, თქვათ, გარიგება, ისე ხოვერ გააკეთებენ. Თუ ხელისუფლება თავის მოწოდების სიმაღლე ეზე იქნება, თავისი მოქალაქეების თქვათ უფლებებს დაიცავს, თუ ამ პრინციპებს დაიცავს, რომ ჩვენ რა სახელმწიფოში ვცხოვრობთ, როგორ ვცხოვრობთ, იმას ხო გასაქანი არ ექნება, რაც უნდა მილიარდები დახარჯონ აქ საქართველოს. Სწორედ ამაზე საუბარი, რომ ჩვენ რეალურად ღვთის ხმა, ერის ხმა თუ გახდა, მაშინ ამას ითვალისწინებს ეს ეგრეთ წოდებული დემოკრატია, ხო, და დემოკრატიული პრინციპები, იმიტომ რომ სიმრავლეს აქვს მნიშვნელობა, ხო, და ეს სიმრავლე იქნება ადამიანის მსოფლმხედველობიდან გამომდინარე. რაც უფრო მეტად მტკიცია ადამიანის წმენაში, მით უფრო უჭირთ იმათ თავისი გეგმების განხორციელება. ეს ღვთისგან დადგენილი წესია და ეს ჩვენ, ანუ აქ არჩევანი ჩვენზეა. ხელისუფალი ჩვენი არჩეული ხო არ? ჩვენ ვირჩევთ, ჩვენ ანუ გვაქვს ამის რეალური ძალა, უფლება, რომ უკარნახოთ ამ ხელისუფლებას, როგორ იცხოვროს, მაგრამ სამწუხარო ის არის, რომ ამას ვერ ვაკეთებთ. აი ხშირად, აი მაგალითად ახლა რაგბზე ისეთი გულშემატკივრობა იყო, კარგია რაგბი, ქართული საქმეა, ტრადიცია, ხარს უჭერთ ქართველებს, ეს გასაგებია, მაგრამ იმდენი ხალხი გამოვიდა, ამდენი ხალხი, რომ აი ესე ანტიდისკრიმინაციული კანონის წინააღმდეგ, ან ნარკოტიკების ლეგალიზების საწინააღმდეგ რო გამოვიდეს ესეთი ამდენი ხალხი. ეხლა წარმოიდგინეთ, როგორი ამბავი იქნებოდა. Ანუ აქაც ჩანს ჩვენი უკვე სულიერი დეგრადირება რა. ჩვენ უკვე პატრიოტიზმის დოზა დავაკნინეთ. კარგია, რა თქმა უნდა, ჩვენი გუნდის გულშემატკივრობა, ორი აზრი არ არსებობს, მაგრამ როცა ესეთი დიდი პრობლემების წინაშე ერიდგას და აქ ვერ ვახერხებ ჩვენ ამ კონსოლიდაციას და აქედან გამომდინარე ამინდის შექმნას რეალურად საზოგადოებაში,
ეს უკვე ნიშნავს იმას, რომ ახალი ადამიანის ტიპი ყალიბდება. Ზუსტად ამას ვამბობ ჩვენ, რომ ამას ვებრძოლოთ ხალხო, უნდა ჩვენ ყველა ჩვენთაგანმა ჩვენ საკუთარ სინდისში და ნამუში და გონებაში ვამუშაოთ ეს თემები, რომ ხვდები მე ქართველი და მართლმადებელი იმით, რომ მივიღებ ამ უცხო ideologias, რომელიც თავაზობენ, ზნეობის დამახინჯებას, ხომ? Იქ რა ვიცი, რომელი ერთი ჩამოთვალოთ, რაც უკვე ჩამოთვალეთ პრინციპში, ხო? ვიღებთ იმას თუ არ ვიღებთ. Ვარ თუ ქართველობა, ხო, მარტო სიტყვა და ის ხო არ არის ტრაფარეტი, ხო? ქართველობა ყოველთვის გაიგივებული იყო ქრისტიანობასთან. Და აი ამ ამისთვის სისხლვრიდა ახლა და დღეს რა გამოდის, იცით, აი 100,000 ქართველი ვახსენეთ ჩვენ, ახლა წარმოიდგინეთ უბრალოდ ერთი წუთით წარმოვიდგინოთ, რომ ოჯახები, რომლებიც მიდის იმ ხიდისკენ, თავისი შვილები, ჩვილებიცა, დიდი პატარა მიდის, აი ესე არ უშინდება რა, ახლა ხო შეიძლება შეშინდე. Ერთი ხო ხედავთ, ან წინ ნახე რა ხდება რა. Იქ შენ ახლობელ შენ ოჯახის წევს კლავენ რა შენ თვალწინ. Და ასე 100,000 კაცი კაცო. ნახე რა შემართება. ახლა დღეს ალბათ დაიწყებთ, რაღაცა იქნება მოვიფიქროთ. ეხლა რო იყოს ეს სიტუაცია, ხო? ვა ხატები, ხო, ხატა იქნება რაღაც სხვა გამოსავალი არსებობს. Იმა დღეს ვერ გამოვალ აქციაზე, იმაზეო რაღაცა ხო. ანუ ჩვენ ვერ ვახერხებთ იმას, რომ დღეს რა არის ბძოლის ხშირად არის, რომ კალამი აიღე ხელი მოაწერე. ხშირ შემთხვევაში ამ დონეზე დადის ხოლმე ჩვენი ბძოლის ფორმები. ხმალის აღებაზე აღარ არის საუბარი, ხო? აღარ შეგვიძლია ეს ბრძოლა იმდენად გააუკუღმართეს ეს საზოგადოება გირჩ სექტელებმა და მსგავსმა უმსგავსო ხალხმა და აქედან გამომდინარე ჩვენ აი ეს ფორმა დაგვჭა ხმის ამოღების, მაგრამ ეს ხმის ამოღება ყოველთვის უნდა იყოს მშვიდობიან წყობში. ეს ხმა უნდა დააფიქსიროს ერთმა, რომ მე ეს უცხო იდეოლოგია არ მჭირდება. მე ჩემი მაქვს საუკუნოვანი, რომელიც არის პროგრესიულიც, ჯანსაღიც, ჭეშმარიტიც და სამართლიანიც და ყველაფერი რა. დიდი მადლობა, მამაო, მე ჩვენ ტელემაყურებელს შევახსენებ, რომ დეკანოზი კონსტანტინე დინჭარაძე იყო ჩვენი გადაცემის სტუმარი, ძალიან საინტერესო თემაზე ვილაპარაკეთ, აი ნახოთ.